მემინდა ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილევარ. მემინდა გამოვეხმაურო ინფორმაციას, რომელიც Facebook-ის გვერდზე გავრცელდა, აფერმებს ნიუპოსტი და ამ ციკლიძე, რომელიც მუშაობს საგრებულოში, აპარატის ნამშრომელია და ბრალს ამდებენ, რომ რაღაც კადრებს ვაჩვენებ მოსახლეობას, მოქალაქეებს და გამაჩნია რაღაც კადრები, რომელიც არ შეესაბამება სინამდვილეს, ეს არის აბსურდი, რომ გამაჩნდეს შესაბამისი კადრები, გადავცემდეს შესაბამის სამსახურებს, რომ შემდეგი გამოჩენდგომი გამოძიებისთვის. და ამ რაოდენობებზე მე ესე უპასუხებს, არის ბოდვა ვიღაცის ან რაღაცის და აუცილებელი ჩორებს და თუ ვინმეს ვანახე ან სადმე იყო ვინმე ნახველი, მოიყვანო დამიდანო და არ ვიცი, წარმოუდგენელია ესე. ან მე უკავშირებით რომ აი ამ კადრების და იმის ამოღების, იარაღის ამოღების შემდეგ ნაციონალებს შეუკვდი და მოუწოდე რომ კიდევ აპირებენ თუ არა საერთოდ ამ ნაციონალურ მოძრაობაში დარჩენა ზუსტად მეგობრებს ვისაცრიცნო. რომ გაემიჩნო და მოინარიო და საერთოდ უარი თქვა. მაგრამ მე ჩემი აზრია, ჩემს პირადი აზრია, რომ ამ მოძრაობას, ამ პარტიას საერთოდ არ აქვს პოლიტიკაში ყოფნის უფლება. და ის უთხარი და მე რეალურად სვანაირად შეახასეს და მიგონებენ ახლა და ციკლის ახლა ბოდავს, ეს არის სული ბოდვა, აბსურდი, მე არანაირი არც ვიდეოფილი გამაჩნია, არც კადრი, არც მინახავს, არც ვარ ნამდვილი იმ სამსახურში, საიდანაც მოხდა ამის ამოღება. მე სხვა კომენტარის გაკეთება სოფელში რომ მოძრაობდნენ და არჩევნების დამთავრების შემდეგ 20 წელი რომ გავიდა 20 წელი შემდეგ ჩემი ერთ-ერთი კოორდინატორი ოცნებინა მივიდა თავის სახლში და აღმოაჩინა ოფელ პირველოსანი რომ მიიყვანა აღმოაჩინა კუმბარები, პლიები, რავის ხელი არსენალი იყო იმ ოჯახში დაალაგებული და აიცო რამაც იყო ამდე არ არის გამოციებული და ალბათ ერთ-ერთი იმის გამოკმეტარია ვინც დაკავებული იმის სიზონის შეიერ მე არ არის ყველსაფრთხე პირდაპირ ამას გამოიწვევს შესაძლებელი სამსახური